Ma sono processi Amici, valde bulle bagara, sassamato, si mi tomro. Praticuat, mozme se ubne beshen, isundat, quarat zie bashik. Sassamato spunsia ragarceva, ubro, forma ura, dadge des, the most minus in mozme grazi, mani, isa ubra, tina sa zie bashirat, qua, isunda gai, ma vabbè, idee se ti shep trovi, parem dawa su, e tamen goni, o la git fase, quel che ne va. Fashion trovi telemeter, se smere, c'era c'è quadriagad, primi smo za debitros, facciamo mito, ubro, e si tutti mi da idee, si va da usuaro. Im shem trovi. Ai pilimidan gamomdinare, radasnas gavaqetet, randomime magaliti iqo moqvanili, magalitad mildianebis shemtkhovashi, radasats politsielebs aqt, kho, mitsebuli chveneba da mere shetsvales chveneba, am adamianebis mimart aragdrola es mokhli. Sva adamianebis shemtkhovashi uamravi magaliti iqo mokhli, romelis datsvatsia, asats kho tsotsot. Mat tsinaqdek amokmekda es mokhli. Kanoni kanonebs es shemtkhovashi, meore shemtkhovashi ar kanoni. Es aris ar da rom arsebobdes kanoni. Ანუ რო კანონებდეს ყველანაირ შემთხვევაში ერთშიც და მეორეშიც, მაშინ მისაღებია თუ არა ეს მუხლი თუ საერთო დამოსაღებია ეს მუხლი, როგორ ფიქრობთ თქვენ? იცით რა, მე მიმაჩნია რომ საერთო ზედმეტია ეს მუხლი, როდესაც ჩვენ კიდევ ვიმეორებ გვაქვს მუხლი, რომელსაც ქვია განზრახცულჩვენების მიცემა, რომელზეც შეიძლება ასე ვთქვათ, რომელმაც უნდა მოახდინოს პრევენცია სწორედ იმ ცულჩვენების მიცემის დაჟდით იმ ადამიანის, ვინც ამას განზრახ გააკეთებს, იმიტომ რომ ვიღაცა დაისაჯოს ან არ დაისაჯოს, ეს ერთი. Და მეორე, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ კანონი ერთ შემთხვევაში კანონობს და მეორე შემთხვევაში არა, ზუსტად ეს არის იმის პასუხი იმაზე, რისთვის ჭირდებოდათ ეს კანონი. Ანუ თუ ჩვენ გვექნებოდა კვლევის შედეგად და ძალიან კარგი თემაა, სხვათა შორის ალბათ რომ დასხდნენ და სტუდენტებმა გამოიკვლიეს, სტუდენტის დონეზე შეიძლება ამის დადგენა, რა შემთხვევაში იმუშავა ამუხმა და რა შემთხვევაში არა. Ჩვენ გვაქვს საქმე, როდესაც ეხება, ასე ვთქვათ, შემთხვევა არის პოლიციელის მკვლელობის. Როდესაც პოლიციელი არის მოკლული, ახლა გვარც ასახელებ, იმიტომ რომ ევროსასამართლოში გვაქვს გასაჩივრებული ამ შემთხვევაში იმ პირის საქმე, ვინც არის მსჯავრდებული ამ საქმეში. აი, პოლიციელის მკვლელობასა, როდესაც გვაქვს საქმე და იქ აი ამ მოკლულის სასარგებლოთ, ასე ვთქვათ, ანუ ბრალდების სასარგებლოთ, ჩვენებას აძლევენ პოლიციელები, ან გარდაცვლილი პოლიციელის მეუღლე, ხომ? Და ხდება არსებითად შეცვლა მათ მიერ ჩვენებების. თვითონ ძიებაშივე რამდენჯერმე დაკითხვისას ხდება ამ ჩვენებების შეცვლა. არც ერთი პასუხისგებაში არ არის მიცემული. ანუ ამ შემთხვევაში აბსოლუტურად პტარია ეს მუხლი, იმიტომ რომ აქ საქმე ეხება პოლიციელის მკვლელობას და საქმე ეხება ბრალდებას, რომელიც გამყარებულია სწორედ აიმ შეცვლილი ჩვენებებით. ანუ როგორც სურს, ისე აცვლევინებს ბრალდება ამ ჩვენებას მოწმეებს, მაგრამ ეს ხალხი პას მიუხედავად ვისა ადვოკატი აყენებდა ყველა ეტაპზე, რომ ადგილი აქვს ჩვენების შეცვლას, არსებითად საწინააღმდეგო ჩვენების მიცემას და ნუ დაეყნობით ამ ორიცხეთ დაუშვებო მტკიცებულებად თან სულ მინიმუმ, სხვა თუ არაფერი. არავითარი რეაგირება არ არის, ან მეორე შემთხვევაში ნახეთ, როდესაც დაუშვათ ეს ეხებოდა ამ შემთხვევაში ისეთ ჩვენებებს, რომელიც პირიქით ესე იგი დაცვის სასარგებლოდ შეიძლება და გამოყენებულიყო, ის არ იქნა გამოყენებული. აი ეს არის ასე ვთქვათ შერჩევითი მართსაჯულების პრინციპი, რაც სამწუხაროდ დანერგილია ძალიან დიდი ხანია ქვეყანაში, როდესაც კანონის წინაშე თანასწორობა უბრალოდ არ არსებობს, კანონს არგებენ კონკრეტულ პირებს, კონკრეტულ შემთხვევებს და იყენებენ ისე და ისეთ ინტერპრეტაციას აძლევენ, როგორც მათ ეს ხელწიფებად და როგორც მათ საქმეს წაადგება. ნუ საქმე ეხება ბრალდების ბარისას. ნინოს მინდა ისევ დაუბრუნდე დალაქიშვილების დაკავების ამბავი. იქ მას გაგრძელება მოყვა შემდეგ. ადამიანი გაათავისუფლეს, მერე ისევ დააკავეს. კი. თუ გაქვს ინფორმაცია ხა ეს ადამიანი ისევ იხდის სარჯელს. რა თქმა უნდა იხდის, მაგრამ ორ მათგანს აქვს უმაღლესი სარჯელი, რაღაც მერე ბოლოს უზენაის მაგ თვალსები ორი წელი დააკლო ერთ-ერთ რომელმაც ხელი დაადო ზაზას და ისიდორე ისევ 21 წელი აქვს თუ არ ვსწრებ. არა, მე ვსაუბრობ იმაზე. მეორე ადამიანი, მესამე ადამიანი, მესამეც დალაქიშვილი იყო. აი მესამე ადამიანი, რა თქმა უნდა, ის ახალგაზრდა პოლიტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტი, არქიტექტურის ფაკულტეტის წარჩინებული ხუთოსანი, უბრალოდ აი ჭკუის კოლოფას რო ეძახდნენ თავისი ამხანაგები ისეთი, უბრალოდ უნდოდა გამოძიებას მოწმე, შექმნა მისგან მოწმე.
ამ ადამიანმა ეს განაშორჭ არის აი ეს ადამიანი იმ საქმე აი ეს არ ეს ჩემს მიერ გაკეთებული საქმეა ეს ადამიანი გამოიყენეს რისთვის იცით ორმა ადამი ორი ადამიანი გადაძრა მოკლა გადმოძრა ეს ელოდებოდა ხის სკამთან და ამან უბრალოდ დაინახა და ეს გაასამართლეს ქურდობისთვის თვითონ ამას ეგონა რომ ესენი ბენზინის მოსაპარად გადავიდნენ და აი სწორედ მაგიტო ელოდებოდა და აი ამისთვის გაასამართლეს ეს ადამიანი და დაუმატეს მას კიდევ ჩვენების შეცვლისთვის იმ შე იმ მოწმედ გამოიყენეს ამ ორი ადამიანის ეს მოწმე კი არა ის ჩვენების შეცვლისთვის მოწმე არისო ეს იყო ჩვეულებრივი არა მგონი უზენა ესმა ბოლოს ეს მოუხსნა ეს ერთი და დაუტოვა ქურდობა თუმცა გასამართლებული იყო თავიდან სუნთლად მაგის გამო ეს ქურდობა იყო ისე რა ამოტარილი სინამდვილეში მაგის გამო რომ მოწმე ჭირდებოდათ და ჩვენების მიმსემი ჭირდებოდა რა იცოდნენ რომ ეს გადათქვა ეს საქმე ხوار დავამატო კი აი ძალიან ცოტად რო ქრჩება და კი ეს რაღაც მინდა რომ არ ვიცი დამატება მინდა ერთი საქმე იყო რომელიც ვერ ჩავდა იმიტომ რომ სახაზინო ადვოკატი იყო და ეს ცოტა უცნაური ადამიანი იყო და რაღაც მომეჩვენა რომ არისო ძალიან მოწადინებული რომ გამეშუქებინა ეს საქმე მე ეს საქმე წავიკითხე გაზეთ რეზონანსში მე ხო შევკრიბე ეს სხვადასხვა ხო მონიტორის გამოძიებებიც იყო პირველი არხის და ასე შემდეგ ეს ბევრი ყველამ გააშუქა კიდევ რაღაც ზოგი გაზეთა ერთი რეზონანსის საქმე იყო სალომე გოგოხიამ გააკეთა და ზუსტად ამ საქმეში ჩანდა რატომ აი რატომ აწყობს ეს პროკურატურას თვითონ გიგა ბოკერია აცხადებს ასეთ რაღაც რომ შეცვლილ ჩვენებას ფასი არ აქვს და ეს არის კანონმდებლის ნება მათ ეს მართლა პრევენციისთვის გააკეთეს მაგრამ პრაქტიკაში სულ სხვანაირად წავიდა საქმე. მე შეიძლება მრჩება რომ პროკურატურამ შეასწინა პარლამენტი. რაღაც ეს შეიძლება მრჩება. ანუ პროკურატურა ყველას აქცევს და ჩორსო. და თვითონ გიგა რასაც იძახეს ის არ სრულდება. მისინება არის რომ ეს შესული ჩვენება არ შეიძლება. ამ სალომეს მიერ შესწავლილ საკითხში იცით რა ხდება? დარბაზიდან იყვანენ. ეს სასამართლო პროცესი ჩერდება. მოწმე მიიღავთ მას ასამართლებენ კარგ რამდენიმე თვე გრძელდება ეს ასამართლებენ ის მიიყვანენ იგივე სიტყვის და ბოლოს ემუქრებიან რომ ამას მიუჭა დიდ რაღაც სამწელს თუ რაღაც და ბოლოს ეს თახდება რომ კი მე დავუბრუნდები პირველ ჩვენებას უბრუნდება პირველ ჩვენებას და მე მხოლოდ ამის შემდეგ გრძელდება ის საქმე სადაც ეს კაცი მოწმედ გამოდიოდა. ანუ იქვე დააბრუნეს და გააგრძელეს. ანუ აქ აცვენა არის. ანუ პრაქტიკასა და კანონმდებლობის ნებაში შექმნა, ხელოვნურად შექმნა, ეს არის ამის მაგალითი. კარგი, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მსგავსი რამ ავიცილოთ თავიდან. გასაგებია საუბრობთ სასამართლო რეფორმაზე, დღესაც ძალიან აქტუალურია თქვენდელ პროცესებში ეს გაისმის სასამართლო რეფორმა, სასამართლო რეფორმა. მაგრამ რეკლამების რეფორმა არ ტარდება. გასაგებია კონკრეტულად რეკლამის გარეშე რა უნდა გაკეთდეს. რა უნდა გაკეთდეს ეს საკანონმდებლო ცვლილება აუცილებლად მე მიმაჩნია რომ ეს მუხლის არც დამოსაღებია იმიტომ რომ არსებობს ძალიან ისე რომ ვთქვათ კანონი წიგნებში და კანონი მოქმედებაში ხო თუ კანონი რაღაც პერიოდის მერე ვერ მუშაობს ან მისი მუშაობა იწვევს პრაქტიკაში აი ასეთ ასე ვთქვათ მავნე შედეგებს კანონზე ფიქრი და მუშაობა ეს არის მუდმივი პროცესი რა და იმიტომ არის პარლამენტი რომ რეალურად შეისწავლოს ეს ყველაფერი და როგორც შევიდა ცვლილება ასევე შეიძლება ამ მუხლის ამოღება გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ. ნინო ზურიაშვილი, რომელიც არის ფილმის ავტორი, ქალბატონი მანა ნაკობახიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია კონსტიტუციის 52-ე მუხლი. დღეს ნინო და ქალბატონი მანა ჩემი ბოლო სტუმრები იყვნენ. პროფესია ჟურნალისტი უკვე თამარ ჩიქოვანთან ერთად დაბრუნდება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად განდევნით.